შეგიძლიათ საარბიტრაჟო გადაწყვეტილების გასაჩივრება ინგლისში? ვიანა ვარ, თქვენი იურიდიული კონსულტანტი და დღეს ამ საკითხებზე ვისაუბრებთ. პასუხი ასეთია: არა, რადგან ინგლისში საარბიტრაჟო პროცესი შექმნილია როგორც საბოლოო და სავალდებულო. ეს მისი ერთ-ერთი მთავარი უპირატესობაა, მაგრამ მოდით დეტალურად განვიხილოთ. პირველი, შეგიძლიათ გასაჩვენოთ მხოლოდ იმიტომ, რომ არ ეთანხმებით? არა, რადგან სასამართლოს გადაწყვეტილებებისაგან განსხვავებით, საარბიტრაჟო გადაწყვეტილება ვერ გასაჩივრდება, მხოლოდ იმიტომ, რომ ერთ მხარეს შედეგი არ მოსწონს. სააპელაციო ანუ ავტომატური უფლება არ არსებობს. მეორე, არსებობს გასაჩივრების საფუძველი? დიახ, მაგრამ მხოლოდ შეზღუდული შემთხვევებში. მუხლის 67 ეს არის იურისდიქციის არქონა, მუხლის 68 სერიოზული პროცედურული დარღვევა, რომელიც არსებით უსამართლობას იწვევს. მუხლის 69 სამართლებრივ საკითხებზე გასაჩივრება, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მხარები წინასწარ დაეთანხმებიან ამ სასამართლოს მისეს ნებართვა. მუხლის 69 განსაკუთრებით რთულია, რადგან სასამართლო ნებართვას იძლევა მხოლოდ მაშინ, თუ სამართლებრივი საკითხი საზოგადოებრივი მნიშვნელობისაა და ტრიბუნალს აშკარად დაუშვია შეცდომა, მაგრამ პრაქტიკაში სასამართლოები ძალიან იშვიათად ერებიან. მესამე, რა არის ვადა? ჩვეულებრივ 28 დღე გვაქვს გადაწყვეტილების მიღებიდან გასაჩივრებისათვის, ამიტომ დროულად მოქმედება არის კრიტიკული. მაშინ, შესაძლებელია საარბიტრაჟო გადაწყვეტილების გასაჩივრება ინგლისში? ტექნიკურად კი, მაგრამ ეს ძალიან იშვიათია. მკაცრად შეზღუდული და უმეტესად მხოლოდ სერიოზული პროცედურული ან სამართლებრივი შეცდომებისათვის. პრაქტიკულად სანამ გასაჩივრებას გადაწყვეტთ, იურიდიული რჩევა აუცილებელია. რისკები და ხარჯები მაღალია და საბოლოობა საარბიტრაჟოს ერთ-ერთი მთავარი ღირსებაა. თუ გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით დამატებითი კითხვები, დაგვიკავშირდით Lovelace Solicitor-ში და დანიშნეთ კონსულტაცია.